რაიმე ანდრეი და გიხოცებით ცოტა ხანი დავჯდებით რომ დავიღალე რა. რამ დაგღალა გოგო? მე და ჩემი დედამტილი ამ დროს დედიკო 400 კილოგრამ ბადრიჯანს ხუფავდით. მე თქვენ ალბათ დოპინგზე იყავით მანამდე. დოპინგზე კი არა, მოწოდების სიმაღლეზე ვიყავი. არავის არ ვათქმევინებდი, მანანას ეს არ გამოუვიდაო. ბრძენი ხალი იყო ჩემი დედამტილი. ხალი გათხოვილი ვიყავ და სარეცხი გავფინე. ჩამომახსნევინა. სარეცხი ისე უნდა გაფინო რომ მოყარეს გავხერდეს და ეს გული გაუსწრესო, აბა. ბევრი მტრები ყავდათ? ყველა ჩემი ოჯახის მტერი იყო და ვისაც ჩემი პატიოსნების წესიერების და სიყოჩაღის სურდა. არავის არ უნდა ათქმევინო, დედიკო ოჯახი დააქციაო. რაიმე სულ ყველამ რო ოჯახის დამაქცევარი მიწოდოს 400 კილო ბადრიჯანს ვერ და არ გავაკეთებ. მოდი კეთი. გამარჯობა. გამარჯობა დედიკო, გამარჯობა. რაღაც დაღლილი ჩანხარ. დილიდანვე ატამს ვაკეთებ. ჩემთანაც ბადრიჯანს ვაკეთებთ. ნაირას დაამოსული, დაქირავებული ქალი და მე. ძალიან დავიღალე, მეთქი გავალ ერთ ჭიქა ყავას დავლებ, თორე გავრეკავ თქო. რამდენ კილოგრამს აკეთებ, დედიკო? 30. 4 ხალი 30 კილოგრამ ბადრიჯანს აკეთებ, გოგო? კიდე თან ძალიან შევწუხდი. უნდა შეწუხდე, დედიკო, აბა როგორ გინა? ზამთარში სტუმარი რომ მოგივა, რა უნდა? აქედან ბადრიჯანს გამოიღებ, იქიდან ბულგარულს გამოიღებ, კომპოტს გაუხსნი, დედიკო, რაღაცას შეწავ, ხაჭაპურს გამოაცხობ, დედიკო და აღარც შეგწობა და აღარც თავი მოგეჭება. აბა ის არის კარგი დედა, ეხლა სტუმარს ყავაზე რომ გადაატარებთ, დედიკო, თქვენ ახალგაზრდებს ყველაფერი იონი და მარტივი გონიათ. წავედი მე ხსაირებს რომ დავრეკო, ატამი უნდა ეყიდა და გააკეთა თორა კამპოტი უნდა ვკითხო. ეს ქალი გამაგიჟებს პროსტა. ხელა ენერგია საერთოდ. კაი, შენ ჯერა მართლა ეხლა რომ ამან 400 კილო ბადრიჯანი მოხუპა? მოიცა. 400? რა ქენი ზაიდა? იხედი ატამი, რომელი? სახლეში თუ სახლავი? ხო, გააკეთე. აუ, ხანდახან ისეთ რაღაცებს ყვება ხოლმე რომ ჯეკო ჩუმად ჯაგნორს ეძახის.